კანდიდატის სტატუსი არის სიმბოლური მნიშვნელობით. ისე ნუ წარმოვაჩენთ, რომ რაღაცას მათხორობ და ვეხოცებით ვინმეს. რიზმონებო და ბერასმონებო. ნუ არ მოგცემენ თავისთვის დაიტოვონ ეგ სტატუსი. ჩვენკენ არის მარტო ხალხი. სამი თვის ბავშვი მელოდება სახლში. საქართველო უკან აღარასდროს აიძებს იმ ერობისაგან. იმიტომ გამოვედი, რომ ქრისტიანი ვარ. არ მინდა კრემლი. ძალადობა დაიწყო ანარქისტებმა. რაღაც სატანისტების ფორმები ეწოთ. არც ერთი პარტია არ დგას. ჩვენ ვდგოვართ ქართველები. ბატონო პოლიციელებო, პრემიას რამდენს ელოდებით? 200 ლარს. საკუთარი ისტორია დაწერეს და თქვეს, რომ ეს ქვეყანა არის მაგათი, მეტი რა უნდა გააკეთო. 13 წლის ვარ. დავიცავ, გადასავლად ამის დავიცავ. ნოტარიუსის როლი შეგასრულებინეთ. თქვენი შვილების თაობამ მოღალატედ გამოგაცხადეთ. რა ფასი აქვს ბატონო ანრი ასეთ მანდატს? And the Commission recommends that the Council grants Georgia the status of a candidate country. Congratulations, Georgia is granted a candidate status.